ეროვნული სამოსი 21 საუკუნეში უძველეს ქართულ ისტორიას ყვება. ქართული ეროვნული სამოსი საუკუნეების მანძილზე იქმნებოდა და ვითარდებოდა. მნიშვნელოვან ცვლილებებს განიცდიდა როგორც ბუნებრივი განვითარების გზაზე, ისე მეზობელ ხალხებთან ურთიერთობის შედეგად. სამოსი სოციალური ფენის მიხედვით მუდამ განსხვავდებოდა, თუმცა ეს ქართულ ჩაცმულობაში ნაკლებად იგრძნობოდა. ძირითადი განსხვავება სოციალურ ფენებს შორის სამოსის ქსოვილს შეეხებოდა. დარბაისელი თავადები და დაწინაურებული ფენის წარმომადგენლები ხავერდისგან შექმნილ სამოს ატარებდნენ, რომელიც გაწყობილი უნდა ყოფილიყო სხვადასხვა ორნამენტებით. ეროვნულ სამოსსა და მისი ტარების წეს სხვადასხვა დატვირთვა ჰქონდა. მაგალითად, თავადური ქართული კაბა, რომელსაც სახელოებს უკეცავდნენ, იყო ხინის სიმბოლო. ერთად მიღებული იყო ღია ფერის სამოსი. ფართოდ იყო გავრცელებული ტანსაცმლის შემკობის წესი მარგალიტებით, ძვირფასი ქვებით, ოქროს ღილებითა და ასე შემდეგ. მე-19 საუკუნის დასაწყისიდან ქართული ტრადიციული სამოსი თითქმის ქრება და ფეხს ევროპული მოდა იკიდებს. ამ ფაქტს ჩვენს მიწაზე მყოფი ყველა უცხოელი მოგზაური დანანებით აღწერს. ქართული სამოსის შესახებ უხმასალას გვაწვდის მე-19 საუკუნის ფოტოგრაფია და საქართველოში მყოფი მოგზაურების ჩანაწერები. 1893 წელს გამოიცა ფრანგი არქეოლოგისა და მეცნიერის შიულ მურიეს წიგნი სამეგრელო, სადაც ავტორი ქართველების ტრადიციულ სამოსს აღწერს. ის აღნიშნავს, რომ იმ პერიოდში ქართველმა ქალბატონებმა პირველებმა გაიხადეს ეროვნული სამოსი, წითელი კაბა და ქათიბი კი პარიზიდან შემოსული კოსტიუმებით ჩაანაცვლეს. წინ აღმოაჩინეს, რომ ამ ფოტოზე გამოსახული ყაბალახიანი მამაკაცი ბარონი დებაია. ცნობილი ეთნოგრაფი ბარონი დებაი გრაფმა შერემეტევმა კარდენახში საკუთარ მამულში დაპატიჟა. ბარონი ქართველებსა და მათ ყოველდღიურ ცხოვრებას ფირზე აღბეჭდავდა. საქართველოში ყოფნის დროს დებაი ინტერესდება ქართული კოსტიუმით. მოყავს ლეგენდები ჩაცმულობის შესახებ. ერთ-ერთი ლეგენდა გვამცნობს, როგორ დამკვიდრდა მამაკაცის სამოსი ელემენტი ყაბალახი ქალთა ჩაცმულობაში. თურმე, როდესაც რუსეთის იმპერატორმა საქართველოში მოგზაურა, კარდენახში იყო ჩასული. იმპერატრიცა საღამოს აივანზე გამოსულა და შესციებია. მასთან ახლდა დაღესტნელი პოლკი და პოლკის მეთაურმა თავისი ყაბალახი მიაწოდა იმპერატრიცას. ცნობილია, რომ იქ მყოფებს განსაკუთრებით მოსწონებიათ ყაბალახმოხვეული ქალბატონის დანახვა და მან ეს ყაბალახი დაიტოვა. ბარონ დებაიას მიერ ფირზე აღბეჭდილი საქართველო დღემდე საფრანგეთში ერთ-ერთ მუზეუმში ინახება. დღესდღეობით წარსული ნელ-ნელა იღუძებს და ძველი ტრადიციული სამოსის დეტალებს თავიანთ კოლექციებში თანამედროვე დიზაინერებიც იყენებენ. ქართული მოდა ვითარდება და დღეს შეიძლება ითქვას მისი განვითარების ზენიტია. დღეს თბილისში ტარდება ისეთი მნიშვნელოვანი მოდის ღონისძიებები, როგორიცაა მერსედეს ბენცი და სხვა. საქართველოში უამრავი მოდის დიზაინერი მოღვაწეობს და უამრავი მოდის მოყვარული ადამიანი ცხოვრობს. თანამედროვე მოდის გამოწვევებს საქართველოში აქტიურად აშუქებს ჟურნალი ბომბი. მე ვარ დათა ალექსევი. ჟურნალი ბომონტი არაერთი პროექტით არის გამორჩეული ამ წლების განმავლობაში. ჟურნალი იყო ერთ-ერთი ყველაზე პირველი პლატფორმა საქართველოში, ვისთვისაც ძალიან ბევრი ადამიანისთვის ტრამპლინი აღმოჩნდა. ქართველი მომხმარებლის დამოკიდებულება მოდისადმი, აი ესე დეკადებით იცვლება. ჯერ მარტო არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ საქართველოში ოდითგანვე იყო სტილის და ჩაცმის კულტურა, თუნდაც თუ გავიხსენებთ 70-იან 80-იან წლებს ვინტაჟურ ფოტოებს თუ გადავალოთ თვალს ის რაც ხდებოდა რუსთაველის პროსპექტზე, მაშინ ჩემთვის ეს არის ძალიან შთამბეჭდავი და უფრო შთამბეჭდავია ის, რომ დღესდღეობით სტილი და მიმართ სტილიზებული მიმართულება ვინტაჟი არის ძალიან აქტუალური ჩვენს ქალაქში და ჩვენს ქვეყანაში. ქართული და უცხოური მოდის შედარების დროს პირველ რიგში არამხოლოდ ქართული დიზაინერების ესთეტიკა და მიმართულება განსახილველი, არამედ თვითონ მატერიები, თვითონ ის ნედლეულით იქნება ეს სამოსი. საქართველოში შეუძლებელია, რომ მთლიანად ვთქვათ, ბრენდმა გადაწყვიტოს იყოს ლაქშერი და გააკეთოს ოთკუტურ კოლექცია. რატო უბრალოდ მატერია არის
საერთო იპოვოს შეუძლებელი ძალიან დიდ თანხებთან ასოცირდება და ძალიან რთული და ისეთი თითქოს შეუძლებელი ინვესტიციაც აა ხო აი შესაბამისად ვერ შევატარებ თქვა ჩვენ ვალენტინოს და რომელიმე ქართულ დიზაინერს ან მოდის სამი მართულებით თუმცა აი ეს ესთეტიკა რაც მოწონთ ის ეროვნულ მოტივებზე დაყრდნობილი სამოსი სადაც ნათლად ჩანს ის პოსტსაბჭოური მესიჯები ქართველი დიზაინერების მიმართულება და განსხვავებული ხედვა რომელიც არის აუთენტური და ძალიან დიდ მნიშვნელობა ენიჭება ამ ყველაფერს უნიკალურობას და განსხვავებულობას დღეს ეს არის ის რაც უცხოელ მომხმარებელს შთააგონებს და შესაბამისად ჩვენ ძალიან ბევრი სელებრიტი თუ ცნობადის სახე შეგვხვედრია ქართული დიზაინერების სამოსში მაგალითად ლეიდი გაგას აუთენტური სამოსი ეცვა რამდენჯერმე ასევე ძალიან ხშირად მახსენდება თვითონ ჯენერები ასევე ბელახატიდი ქართული დიზაინერების მეჩეთ-მეჩის სამოსში სხვა მრავალიც მახსენ შეიძლება ხა არ გამახსენდეს მაგრამ ჩვენ დღე გამოშვებით აი უამრავ ესეთ ფაქტს ხედავთ ინტერნეტში როცა სიახლეებს ვეცნობით